난 진짜 참 1월이 올스타톨리안이 이거라 마그람 მიუღწევარი და შეუძლებელია. არაფერი არ არის. მითუმეტეს, როცა ესეთი სტუმრები ყავს, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ჩავრთულიყავით ამ ახალ ინტერნეტ გამოწვევაში, ხო? რომელმაც მოიცვა მთელი მსოფლიო და რა თქმა უნდა, ჩვენი ყურადღების მიღმაც არ დარჩა. ჩვენ ვეცადეთ ძალიან ბევრი, დავგუგლეთ, ჩავგუგლეთ, რომ გაგვეგო რა იდეას ემსახურებოდა ეს ყველაფერი. ერთადერთი, რაც ესეთი ხელმოსაჭიდი არის ის, რომ ჰილარი კლინტონის კამპანიის დროს გამოიყენეს ეს ხერხი, უბრალოდ აქ აზრი ის იყო, რომ ნუგა შეშდებით ერთ ადგილას და წადით არჩევნებს. და მერე უკვე აიტაცა დანარჩენმა მსოფლიომ სავარაუდოდ. მეტი ინფორმაცია არ გვაქვს. მაინც არ უშველა არაფერი. არის ნამდვილად. შემიძლია ვნახოთ ჩვენ ჰილარი კლინტონის ვიდეოც. თვითმფრინავშია გადაღებული, ალბათ მაყურებლების უმრავლესობას ნანახი აქვს. სხვათაჭარბს ეს ვიდეო იმითაც გამოირჩევა, რომ მუსიკა არ ადევს. მუსიკის გარეშე, ასე რომ შეგვიძლია რა კარგად გაშეშებულა ყველა აქაც. ესე იგი დევიზი არის რომ არ გაშეშდეთ და წაბრძანდით არჩევნებსო და ნამდვილად ფანტასტიკურია როგორი მოულოდნელი იყო ნახე ხედავთ ბატონ ბილს ჰილარის ასე შემდეგ ფოტოგრაფის გაშეშდა ფანტასტიკური არის და იცი რაც ჩვენ უბრალოდ მოვიწვით ჩვენი ფავორიტი ქართული მენეგენ ჩელენჯის იდეის ავტორები დეივიდ ჯიბლაძე რომელიც ჯიპას ვიდეოს ავტორი გახლავთ და შემსრულებელია ნიკა ქავთარაძე რომელმაც გირჩის ჩელენჯი გადაიღო და ზუკა ჩიკვაიძე რომელმაც ბარში მთვრალი ალუბალი მთვრალი ბუ ბოდიშოკაცად გადახო მისი იდეის ავტორი გახლავთ და იცი საინტერესო რომ მაგაზეც ვისაუბროთ თავიდან დაიწყოთ პირველი კითხვა იქნება დეივიდთან რომ იდეა საიდან გაჩნდა? აი კონკრეტულად ის მართლა ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის პირადად, უნდა გითხრა და გამოხატო ჩემი სიმპათია, მაგრამ ისეთი ორიგინალური იყო, აი დაიწყე ისეთ. იცი რა, სანამ დაიწყებ საუბარს, მოდი მაყურებელსაც ვაჩვენოთ, კიდევ ერთხელ გავახსენოთ, იმიტომ რომ სინამდვილეში ეს ის ვიდეო, რომელმაც მართლა მთელი ინტერნეტი ირჩევ მოიცვა, მაგრამ კიდევ ერთხელ ნახოთ და შემდეგ უკვე შეგვიძლია სწორედ იმ შეკითხვას დავუბრუნდეთ, რომელიც ჩვენ დასვით. ელენეს შეკითხვა. პრინციპში დევიდ, შენგან არც გაგკვირვებია, რომ რაღაცა მსგავსი ტიპის ორიგინალურ ვიდეოს შემოგთავაზებდით ჩვენ და ჩვენს ტელემაყურებელს, მაგრამ მაინტერესებს ის შეკითხვა, ჩვენ თქვით, რომ ვერ მოძებნეთ რეალურად რისთვის კეთდება, რა არის ამ ჩელენჯის მიზანი, ასე ვთქვათ. თუ არ აქვს ესეთი კონკრეტული მიზანი და უბრალოდ გასართობად არის და შემდეგ უკვე კონკრეტულად ჩვენს ვიდეოზეც ვისაუბრებთ. კი, არ პირველ რიგში მე მგონი ისეთი მიზანი როგორც თქვა ქონდა ice bucket challenge რაღაცა, ეგეთი არ აქვს, მაგრამ ამას რაც ეს შემთთვის უფრო საინტერესოა, იმიტომ რომ teamwork-ი არის საჭირო ამისთვის, რომ ყველა მე ერთად მუშაობს და მეც მაგის ამ კრედიტს ვერ ავიღებ ამ იმაზე, იმიტომ რომ მე მარტო არ გავქენიეთ ჩვენ ბავშვებთან ერთად ქენით რა ყველამ და ესე ჯიპა სტუდენტები არიან. კი, ჯიპა სტუდენტები არიან. ჩემ კლას ვასწავლია ვიდეო მარკეტინგი რა და სადაც ვცდილობ რა ვასწავლო რაღაც სხვანაირად ფიქრი, ცოტა კრეატიულად მიდგომა საქმესი და ერთია რომ ეუნები, მაგრამ მეორე რომ ეტყვი აბა, მოდი გავაკეთოთ ერთად. აი, იყო და სრულიად ის სპონტანეურია. ხო, და ყველა ის აი ეგეთი რამე არ მინახია, აი ბავშვები ისე გამოცოცხლდნენ, ისე უცბად აი ესეთი იდეები წამოვიდა, აიტაცა რომ აი და მე რე რომ ცოტა რომ გავირუსდა და ხალხმა რომ ყურა ისე ამაყობდნენ მე და ისე უხაროდათ, რომ ბევრი ნახვა ქონდა და კი, კი და აი ძალიან ისე შეგძნება ქონდა და მოდი ყოველ კლასზე რაღაც გავაკეთოთ. რა და ძალიან ესეთი მონდომებულები გახდნენ და ან გამიხარდა რომ ესეთი კაი პოზიტიური ეფექტი ქონდა. დევიდ, ჩვენ ესე იგი ჩვენ დავიცავით ყველანაირი წესი, ჩვენი საუნდტრეკიც პრინციპში ის იყო, რაც ხო ანუ ყველანაირი წესი დავიცავით Black Beatles, yes. მაგრამ თქვენს ასე იცი რამდენი დავაშაზა მე ასე თქო და არაფერი არ გვიპასუხა შაზა. არაფერი არ გვიპასუხა, მაგრამ მოვძებნეთ ისინი დარბიან ქართული საუნდტრეკი დაადეთ ასე თქო თქვენს ვიდეოს. ვინ არის? ეგეთი ბენდი არის The Shraves. ქართული ბენდია, ახალგაზრდა ქართული ბენდი, წყვილი
გოგო და ბიჭი და მაგით დაწერილი სიმღერაანი და ჩვენ გვინდოდა და ქართულია ყოფილიყო რა ორიჯინალ ჯორჯიან პროდაქშენ ყოფილიყო და ძალიან კატანეთ რატომაც არა ჩემთვის უნდა გამოგიტყვით რომ განსაკუთრებით საინტერესო იყო გირჩის ვიდეო იქიდან გამომდინარე რომ ძალიან ბევრი ჟურნალისტი მონაწილეობს როგორ მოახერხე ამდენი ჟურნალისტის გაჩერება და გაშეშება ამაზე ვისაუბროთ მაგრამ ჯერ ვნახოთ ხო მოდი ვიდეო ძაღლი როგორ Hey track what up ძალიან გუნდზე თქვი რომ გუნდური მუშაობა არის საჭირო და რეალურად იმ წუთას ის რა ვიცი 20 თუ რამდენი იყო ჟურნალისტი და ოპერატორი ისინი ამ გუნდის წევრები იყვნენ და როცა უცხო ადამიანები შენთან ერთად ამას აკეთებენ ეს კიდევ უფრო ეფექტურია ნუ თავისი ჯაფარას ბოლოგაშეშების კადრით მაგრამ ხო ანუ ეს ვიცოდით რომ აი ეს რაღაცნაირად მუსიკით ცოტათი კიდევ უფრო უნდა გაგვე ამოგვეწია ეს ემოცია და გავაკეთეთ სხვა შეიძლება ქართულად ჟღერს მაგრამ ესით პაულის ტრეკია და აი თბილისში მის მასტუმრობა გამოიწვია რომ აქ ყოფილიყო გოგა იყო ამის უფრო ხაჩიძე ავტნე ესე ვთქვა დამდგმელი და ყველაფერი ყველა მონაწილეობდით და ყველა ვიცოდით რა უნდა გავაკეთებია ამბავი იყო ის რომ რამდენჯერმე გავირეპეტიციეთ უბრალოდ უცოდნოდა და მე წამოვედი თქვენთან და ერთდუბში გადავიღეთ ფიქრობდით რომ ჩვენს ჰერმიონა ქვია ჩვენ ძაღლს და ფიქრობდით რომ იმას შეიძლება გაეფუჭებია მაგრამ ჰერმიონაც კი გაჩერდა ანუ თავიდან იწყება რომ მოძრაობს და მე შეშდება ესე აკეთებს და მე ნუ ყველამ რა ვიცი გუნდის წევრად იგრძნო თავი მე როგორც ხდები მე უფრო გამიკვირდა ჟურნალისტები რომ გაჩერდნენ ერთ თქმაში ერთ დრუფში ყველა და არც ერთი რომ მოძრაობდა არა არც ერთი მართლა ერთ დრუფში გადავიდეთ ნაწილიც და ძალიან ისეთი იყო რომ აი მოეწონათ ჩართულობა ამაში იმიტომ რომ რეალურად ხა ყველა ცუდი ეს რაღაცა ჩელენჯი არსებობს ყველა ნახეთ ყოველას უნდა რომ რაღაცნაირად ესეთ ტიპის რაღაცაში მოხვდნენ შეიძლება იმ ჟურნალისტებს ხო თქვენთან გადაიღეთ მაგრამ თავთავიან ტელევიზიაში არ მოუწიათ ეგეთ კარგ ვიდეოებში გადაღება და მოეწონა და თან როცა პოლიტიკური პარტია რაღაც ბრიფინგზე მისურ ჟურნალისტებს ეგეთ შეთავაზებას უკეთებს უკვე ძალიან რაღაცნაირად უარის თქვა ცოტა უცნაურია რა პირიქით მოეწონა და ძალიან კარგი იყო და ჟივი ხივილით დასრულდა ყველაფერი როცა დამთავრდა მე ყველაზე მეტად ის გამიკვირდა რომ ერთიც დიდ გადაიღეს იმიტომ რომ ჩვენ სამიც დადაგვჭირდა იმისთვის რომ უწყვეტად გადაგვეღო და უნდა გადავიდეთ ზუკასთან ჩვენ აქ ვამბობდით როცა უცხო ხალხთან ერთად აკეთებ ამ ყველაფერს და თქვენთან გვექნება შეკითხვა იცნობდით თუ არა ამ ადამიანებს მაგრამ მანამდე ჯობს რომ ნახოთ და მე Junk Owl სად არის გადაღებული? Freeze like a mannequin, freeze like a mannequin, pause and hold it like a mannequin, freeze like a mannequin, freeze like a mannequin, pause and hold it like a mannequin, like a mannequin, like a mannequin, get your homies chillin' and start recording. Like a mannequin, like a mannequin, get your homies chillin' and start recording. Freeze and hold it.
just like a mannequin. Quick, make a pose, just like a mannequin. Hold that position, just like a mannequin. Dab, then stop, just like a mannequin. Like a mannequin, like a mannequin. Get your homies chillin' and start recording. Like a mannequin, like a mannequin. Get your homies chillin' and start recording. Freeze like a mannequin, freeze like a mannequin. Pause and hold it like a mannequin. Freeze like a mannequin, freeze like a mannequin. Pause and hold it like a mannequin. Like a mannequin, like a mannequin. Get your homies chillin' and start recording. Სამწუხაროდ ჩვენ მოვაქნეთ ეს სპონტანურად გადავწყვეტ რამოდენიმე ადამიანი არის მეგობარი, რა თქმა უნდა, ძალიან მეგობრული ბარი არის და არიან უბრალო სტუმრები, რომელიც ჩვენ მოვიდნენ და შევთავაზეთ რომ იმოდი. აი, ვიზიტაც იწყება, ეგენი არიან უბრალო. ეს გოგო არ გამოჩნდა თუნდა. სადა ანუ იდეა იყო ის, რომ ჩვენი გაგვეშეშებინა უბრალოდ რაც ამ ბარში ყოველდღიურად ხდება. ეხლა ტუალეტში ყოველს უცელქია, ანუ ყველა სხვას, ყველა რაღაცა მეგობრულად ერთობა. ეს იყო რა, აი ბუდი ის სიტუაცია რაც ძრან ხოლში ხდება, მოდი ერთხელ გავაშეშოთ და ნუ ერთი აი ცოტა გაგუჭირდა სკამის სცენას გადავარდის, იმიტომ რომ ნუ ცოტა უხერხული პოზა არის, ანუ ეს სკამი დაეცა. ხო, გასაჩერებლად ან დუბლი იყოს უ სამი და ნუ უწყვეტად ხელით არნერი განათება არაფერი მარტივად გადავწყვეტით რომ ეს რაღაცა გამართა, სხვათა შორის კი ბევრი კრიტიკა მოყვა იქ იყვნენ, მაგრამ საბოლოო ჯამში ემოციები კარგი დატოვა. აკო ახალიას უნდა ვკითხვა უცნობოთ, როგორც მარკეტინგის სპეციალისტ, რეალურად შეიძლება ითქვას, რომ არის რაღაცა გამოწვევების ეპოქა, ხო და ჩვენც ესე აქტიურად ვერთვებით ამ პროცესში. აი, ბაკეთ ჩელენჯი გვახსოვთ, რომელსაც უკვე აღვნიშნეთ, რომ რაღაცა კონკრეტული მიზანი და მიმართულება ჰქონდა და ახლა მენეკენ ჩელენჯი. კი ბატონო, პირველ რიგში მოგესალმებით ყველას და მაყურებელს. იცი რა არის ამერიკა, როგორც წესი არის ხოლმე წყარო, საიდანაც ასეთი ჩელენჯები იწყება, მაგრამ საქართველო ყველას არ გაყოლია, ანუ მხოლოდ აის ბაკეტი და ჩვენ პირდაპირ მანეკენზეგან კიდე ბევრი იყო იქ რაღაც ფლენკინგ და ბევრი რაღაცები. მაგრამ მე მგონია ეს ჩვენ რაღაცა იმაში გენში გვაქვს ეს გაშეშობანა ბავშვობაში ყველა ბავშვი და უფრო გაგვიმარტივდა ამიტომ. და გარდა ამისა, ნუ ეხლა რასაც მე მივხვდი, იყო რომ როდესაც ანუ იგივე ჩვენმა მედიამ რომ ეს გააშუქა, იყო რომ ვიღაცები ამას აკეთებენ და მედია რომ კიდე დაეხმარება, კიდე უფრო მეორე ტალღა წამოვა, თქვენი გადაცემის მერე დარწმუნებულა კიდე უფრო მეტი გადაიღებს. ხო, ფესვები არ ჩანს, მაგრამ მე როგორც ვიცი, არის უფრო ამერიკული რაღაც სპორტული კლუბები ეჭვება და ერთმანეთს და ბევრისთვის კარგია, ანუ როგორც აი ბიზნესის მხრიდანო შევხედოთ, ხო, ერთი რო აი ტიმბილდინგისთვის ძალიან კარგია, ანუ რო მთელი გუნდი ერთად აკეთებს რაღაცა ერთობლივი პროდუქტი და გარდა ამისა, თუნდაც ეხლა დრანკოლმოთ სწორად აღნიშნა, რომ ბევრისთვის არის კარგიო, კარგად დაანახო ის რა ხდება, ერთი მომენტი რა ხდება ყველაფერს. ხო, რას წარმოადგენ იმას კარგად. ხო, იმიტომ რომ რეალურად ტექნოლოგია ამ მიმართულებითაც ვითარდება, ანუ თუ იცით ხა ოკულუსის სათვალეები და VR-ი, ამას ცდილობს ადამიანი რომ რაღაც სივრცეში შევიდეს და დაინახოს კრაფტება. ეს კამერით გადაღებაა და მიუთმედეს ახლა აქ სამივე მოწვეულმა თქვენმა სტუმარმა გამოავრინა კამერასთან მუშაობის რაღაც გენიალური ნამუშევრებია, რომ აი თითოეულ დეტალს კარგად აჩვენებს და გადადის. რა ვიცი, კარგი საშუალებაა, მაგრამ აი იგივე რომ დაუბრუნო, ერთი არის გართობა, მაგრამ ბიზნეს შეუძლია ეს თავის მხრივ გამოიყენოს. მდრო ტალღა და ამის მიმართ ინტერესი არის. აი ხაც ნებისმიერ ბიზნეს იგივე თქვენს ბევრი ადამიანი ეძებს, რომ აბა კიდევ ნახო ნახო. ანუ თვითონ მოძებს მაყურებელი ამ საშუალებას და მედიაში ყოველ მედიის როლი ყოველთვის ის არის, რომ საზოგადოებაში დაწყებული ასეთი პროცესი კიდე უფრო მასშტაბური გახადოს. ეხლა დარწმუნებული რომ ამ გადაცემის მერე უფრო მეტი ტალღა წამოვა და უფრო მეტი გააკეთეს. რომ აქამდე მაინც არიცოდნენ მეც გავაკეთო, არაკეთე. ხო, და ყველასთვის საინტერესოა, ხო, ყველა წრისთვის, ყველა კატეგორიის ადამიანის ასე სხვა ბიზნეს კომპანია იქნება, ტელევიზია იქნება, თუ თუნდაც სარეჩოლებია. ჩვენ მას სტუმარმა თქვა, რომ პირდაპირ აის ბაკეტ ჩელენჯიდან მეორეა ეს, რამაც მოიცვა, ასე ვთქვათ, მთელი ინტერნეტ სივრცე და არა მარტო, მაგრამ გამოვტოვეთ ერთი ჩემთვის ძალიან საყვალელი, მაგალითად Running Man ჩელენჯი, რომელზეც მაიბუარი ესეთი სიმღერა და განსაკუთრებით სპორტსმენები აქტიურობდნენ ხოლმე აქ, არ ვიცი, ხო, აი ხედავ ჩვენი მაყურებელი, რატომღაც არა ქართული გამოწვევა აღმოჩნდა, იმიტომ რომ აი სულ 1-2 ადამიანის ვიდეო ვნახე, მეტის ვერა. მაკო, ვინიც ის იქნება ამ ვიდეოს ნახვის შემდეგ ჩვენს ეთერში, შეიძლება ეს გაჩნდეს, ხო? მოდი, ეს დაგაკვირდეთ, ჩვენი ვერსია მაიბუსი, გაკეთეთ, ხო? კაი, კაი.
ქალაქი. იცი რა, აკო, მე მგონი სწორად აღნიშნე, რომ ეს არ არის ჩვენი ცხოვრების სტილი, ოდეს შესაბამისად ის ახლოს არ არის ჩვენთან და ალბათ ეს არის ხო ერთ-ერთი. ხო, ანუ Ice Bucket Challenge ხა რეალურად რა ხდება და ჩვენ ზოგადად ვართ თელიერი რაღაც დახმარების მომში. ვიყვარს რომ ვიღაცას ვეხმარებით და პლუს ამას აი ვიდეო და მე ვიწევ, კარგი ვარიანტი იყო. ამ Anikin Challenge მე ვიწევ, აღარა აქ ამ ცხელოდა. სან ცხელოდა, ეგეც ასანიშნავია. The Mannequin Challenge ეს ვიწევ, აღარა. ვიწევ მე ბევრმა სადა ყველა მოდი სამს გამოვიჭო, მაგრამ არ ტალღა ვერ აგორდა. ეხლა ტალღაა და მედის როლით ეგარო კიდე უფრო დიდი ისმის. არა, გამოწვევას მაშინ ეფექტი იმიტომ ქონდა, რომ რაც მეტი ადამიანი ჩაერთვებოდა, კონკრეტული საქმე კეთდებოდა და ამ შემთხვევაში დაუშვათ უარი თუ თქვი გამოწვევაზე, უარი არ თქვი დახმარებაზე, კი არ თქვი უარი, უბრალოდ ვიდეოს გადაღებაზე თქვი უარი. მე ვფიქრობ გარდა იმისა, რომ რაზეც ვილაპარაკეთ დაუშვათ, ხო მე გონია რომ ზოგადად ინტერნეტს როგორც სივრცე, სადაც ჩვენ შეგვიძლია ვაკეთოთ რაღაც განსხვავებული, ახლა ვამოღამებთ ამ ქვეყანაში, ანუ გვინდა არ გვინდა ამაზე თვალი არ უნდა დავხუჭოთ. ეს არის სივრცე, სადაც არის რეალურად მეტი თავისუფლება და მეტი ექსპერიმენტის საშუალებას გაძლევს. ტელევიზია მაინც შეზღუდულია, ხო, ნებისმიერ შემთხვევაში. ვიდეოს ნაწილს გულისხმობ, ხა რაღაცა შეიძლება თქვა ეთერში, მაგრამ ამას არ გულისხმობ. ამიტომ ჩვენ თუ აღვიქვამთ ამ რეალობას კარგ დაუშვათ გამოწვევად, რომ ინტერნეტში შეგვიძლია ბევრი კრეატიული რაღაცა, რაღაც ვიდეო კონტენტი დავდოთ, ნელ-ნელა გაჩნდება ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ქართული რაღაც ბაზარი კრეატიული ჯგუფების და ჩვენ უკვე გვეცოდინება, რომ ნიჭიერი ადამიანები ყავს უფრო მეტი, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს. ანუ ეს გამოწვევა კარგი არის თან ჩვენთვისაც, მაგალითად პარტიისთვის, ზოგადად უცნაურია, უბრალოდ ვიცი, რომ განხილვაც არ იქნებოდა ალბათ საქართველოსში არსებული პარტიების 99%-ში ამ თემაზე. საერთოდ არ იქნებოდა და ჩვენ რადგან ინტერნეტი გვაქვს არჩეული ჩვენ თავარ კონტაქტ, ასე ვთქვათ, საკონტაქტო საშუალებად ხალხთან. ამიტომ არ შეიძლება, რომ ინტერნეტში მოუწევლობდეთ ძირითადად და იყო ძალიან ოფიციალური და შემოჭილი ტიპი და ამიტომ ეს ჩვენში ზის, ანუ ეგეთ ვიდეოებს ერთად ვაკეთებ ხოლმე. დევიდ, შენი აზრით ძალიან საინტერესო, ზოგადად როგორია ასეთი გამოწვევების გავლენა მაყურებელზე და ეს ინფორმაცია როგორ ილექება მაყურებლის ქვეცნობიერში, საინტერესო შენ. პირველი ჩემს ეს იდეა მომწონს ამას რა აკეთებს ყველანი, იმიტომ რომ ვაგზნობინებს თავს, რომ ვიღაც ერთად რომ ვაკეთებთ რა brings us together. ვაერთიანებს. ხო, რა ვაერთიანებს და ყველანი რომ ჩართული ვართ რაღაცაში, იმიტომ რომ ინტერნეტს აქ ეგ თან ახალ თანამედროვე ტექნოლოგიას, რომ რაღაც შენ ტელეფონში იყო და რაღაც ხო, ეს თითქოს ერთად მუშება რა და ხო, ერთად მუშაობა. კი, კი, და ძალიან კარგია და კი, კრეატიული მიდგომაც და ყველაფერი, მაგრამ პირველ რიგში რომ აი ეს როგორც ქვეყანა, როგორც სოფლიო ერთად რომ ვართ რაღაც ჩარეული ადამიანის გვაქ ეგ მოთხოვნილება და ძალიან კარგი იმას თავს მე მგონი. მე მგონი უფრო და უფრო გახში და ინტერნეტი ხო ორმხრივია, ანუ ის რაღაცა შენ მე უწევ, ანუ ეს ხო და რაღაცა პროცესია და პროცესი იქნება. ძალიან ძალიან დიდი მადლობა მთრალი ბუ გირჩი ჯიპა, ძალიან ძალიან დიდი მადლობა მარკეტერი ფორ შორტა. წარმატებებს გისურვებ და მიდი ეს ეკრანებზე რეკლამის მერეც აქ იყავით. კი.